ეს გაბზარულებია, ხო? უკვე აღარ ვარ. ეს უკვე აღარ ვარ. აი უკვე აქეთაც გაბზარული, აქეთაც გაბზარული. ქვეშიდან. ეს უნდა შეიცვალოს ახლა. შევცვალოთ უმტკივნეულად. აჰა, კაი, დავიწყოთ. დავიწყოთ. ეს საერთოდ გაცხელებით გამოდის, უნდა გაცხელდეს და გაცხელებით ვერც გამოგვიღია. ეხლა სხვანაირად გამოვიღოთ, რომ ტრავერსი რო არ მოვხსნათ მანქანაზევე და ზედვე შევცვალოთ ერთ საათში, როცა რომ ერთი-ორი დღე უნდა ამის შეცვლას. ერთ საათში გაკეთდება ზედვე. მარტო გიტარა მოიხსნება, რომელი მხარეც არის გაფუჭებული და აბა ეს უბრალოდ ნიმუშად გვაქვს ეხლა, რომ ისწავლოთ მარტივად. აჰა, რო არ იწვალოთ. მერე გამიხსენებთ ხოლმე, რომ რა კარგა გვასწავლა ამ კაი კაცმა. აბა დავიწყეთ ეხლა. დავიწყეთ. ეს უნდა ჩავჭარათ აი ასე ცოტა. მარტო ეს გარეთა პირი. აი უყურე, აი ესე ჩაიჭრება. აი დაბლა კი არა, ცოტა გვერდიდან ჩავჭრათ აი ეს. და ნახოთ როგორ ადვილად გამოვა ეს საქმე. ახლა აქ ცოტა წავუსმასკოთ. ასე. ეს რატო? რომ მარტივად გამოვიდეს, ხო? გაცურდება რა. ადვილად. ეს გაცხელებით გამოდის საერთოდ წესი თუ აი ესე უნდა დაშალო, წეღანაც ვთქვი, ორი დღე მაინც უნდა მოხსნა, დაყენებას, გაკეთებას. ხო და ეხლა ერთ საათში შეგიძლია პატრონი ვინც იქნება, გააკეთოს სახლშივე. აი ესე ჩასჭრა ჯიგარო. და ეხლა ეს ადვილად გამოვა. და ეხლა ვნახოთ როგორ გამოვა. ნახეთ როგორ გამოვიდა უცბად. ეგეთ ჩვენი ავადმყოფი. აი ნახეთ როგორ ასკდება. აქ ბევრჯერ მოტეხილა ეს. ეხლა ახალი ესეთი იყიდება. თავის ბოლტებით. და მერე შევსვამთ, აი წარმოიდგინე რომ ახალია და ვცვლით ეხლა ამას. უბრალოდ აი აქედან აქ მანძილი რაც აქ არის ის აქ უნდა იყოს. ზუსტად ეს როგორ უნდა დაიცვას? მარტივია? ეს ერთი მხარე გრძელია, ერთი მოკლე. ესე უნდა იყოს? ხო, ეგრეა წესი. აქაც ანალოგიურად. აქაც იგივე, ეს გაიზომება და ამ ზომაზე დადგება. ეხლა გავაკეთოთ. ჩვეულებრივ ჩავსვათ ეს ახალი ვიპოვ. ეს მანქანაზე როცა დგა, ადვილი შესაცვლელია უფრო. ადვილად დაარტყა. მე პირიქით მეგონა ეხლა. არა. ზედ ადვილია, უკვე ეს დამაგრებულია როგორც დისკში დაამაგრო ისე და უკვე ადვილად უტყავ ჩაქუჩს. აჰა. ეს გაიზომება, ამის ზომაზე დადგება, აქაც, აქაც. ეხლა აქ უნდა ჩადუღება. აი ეხლა ვნახოთ რას გავუკეთებთ. ბევრნაირი ქვა, ცოტა სხვილი. ეს კიდე უკლუჩოთ, უცბად მოვაძრობთ. სუპერ ბალგარკა. აჰა, ჯიგარ. ეგ არის. მაგარი ბარგალკა გვაქვს. ისი ნაჩუქარია. ეხლა ეს ცოტა უნდა გავადიდოთ, რომ სვარკით კარგად შედუღდეს აი ეს. აი ეს უკვე გაგანივრდა, სვარკა კარგად დაიჭერს. მამა, ეს ჩადუღებული რამე პრობლემას შექმნის? არაფერს აბსოლუტურად. ეს რა ძველებური სვარკა გაქვს თუ რა? ხო, ძველებურია, მაგრამ მუშა. აბა დავიწყეთ. უბრალოდ საჩვენებელი. ეს ხო ჩადუღდება აქ. ეხლა ეს ტურკაც უნდა ჩავადუღოთ ტრავერსზე. შენ ტელეფონს თვალები ხო არ გაუფუჭდება. აქაც იგივე. აბა ნახოთ ეხლა რა გამოვა. ანუ ეს პრობლემას არ წარმოადგენს. მორჩა უკვე ესა ჩათვალე ერთ საათში მაქანა აწყობილი გაქვს და მიდიხარ ტყეში. ბოლომდე ადუღებთ ამას. ხო. საცდელად ეს ბოლომდე უნდა გადადუღდეს. ხო, ეს ბოლომდე გაყვებით და ჩაადუღებთ. ეხლა ვნახოთ. აქ. როგორც სვარკაში ცოტა არიფი, ნახოთ როგორ დადუღდება. აი. აჰა. ამას რაღა გასტეხავს, აღარაფერი. ეს ბოლომდე ჩაიჭრა ეს. ჩადუღდება. აქაც მეტი არ უნდა. აი გინდა აქედან და აქედან შეიძლება მთლიანად არ უნდა რომ შემოდუღდეს. არ არის საჭირო. აი ამ გადაჭრილის ესე ნახევარი და ნახევარი რომ თან გადააბამს ამას. ესეც ასე. ანუ რომ გაუყრი ბოლნისს, გიტარას ააწყობს პატრონი სახლშივე და წადი საცაგი. ანუ რო იაროს და გადახურდეს და რაღაცა პრობლემა იყოს, არაფერი. არაფერი პრობლემა არ არის. ეს უძრავად ადგა, ეგრე ეს არ გაიხსნება. თან პლუს კიდე აქ შეიკვრება, აქ. ესე და გამოვა კარგად. აი ამის პრობლემები ხშირად აქვს ნივას. აქ ბოლტიც იჭერდება ხოლმე, რომ გაუყრით, ეს ბოლტი გინდაც გააცხელო, ვერ გამოიღებ თუ არ მოსჭერი აქა და აქ. და მერე უკვე ეს უნდა გამოიღო ცალკე. მოკლედ ნივის ტრავერსის აწყობაც ვასწავლეთ ხალხს. კი ბატონო. ნუ მოხსნია და ნუ იწვალებენ. მარტო გიტარა მოხსნა და ზედვე გაკეთდება ესა, არც მოტორის ამოღება უნდა, არც ტრავერსის მოხსნა არ უნდა. გასაგები. ეს ყველაფერი ხარჯებთანაც არის დამოკიდებული, დროსთანაც არის დამოკიდებული და უფრო კარგია ასეა საქმე..